მოგესალმებით. Დღეს იმედის გმირებში გავიცნობთ ადამიანს, რომელმაც უკვე 25 წელია ცხოვრება საქართველოს დაუკავშირა და მასთან ერთად ბევრ მოვლენას. Ჰუმანიტარული მისია 99 წლის 9 აპრილს და რაჭაში მომხდარი ძლიერი მიწისძვრის დროს საქართველოსში გარემოს დაცვაზე ზრუნვა. კავკასიური ცარცისტრის თბილისის ქუჩებში ინსცენირება. Ქართველი ხელოვანების მხარდაჭერა, ქართული კულტურის პოპულარიზაცია ევროპაში. Ეს ყველაფერი ჩვენი ქვეყნისთვის ერთმა გერმანელმა ფსიქოთერაპევტმა ვოლფგანგ ფრიკემ გააკეთა. Eldar Shengelaia, Irakli Charkuyani, Gogi Dolidze, Eka Mamaladze, Nato Medonidze da kidev araerti kartveli khelovani Evropas soret man gaatsno. Sareabilitatsio tsentr Melchior Grundis damputznebelma Germaniashi erti sopeli sruliad ganzkhovebul irrealur samqarod aktsia da mas kartuli kontekstits shestsina. Kartveli adamianit, kartuli khelovnebit mokhibluli da shtagonebuli sakartvelos did megobrad 9 aprilis shemdeg iktsa. Sakmaud gavlenian evropel sakmeani urtiertobebi საქართველოს სამ პრეზიდენტთან ჰქონია. Მისი საინტერესო ცხოვრების გარდა დღეს ასევე მოგიყვებით ახალი მასშტაბური ეკოლოგიური პროექტის შესახებ ფოჩი, რომელსაც ვოლფგანგი დღევანდელ მთავრობასთან ერთად გეგმავს. Ვნახოთ ერთად გერმანელი ექიმი, მენეჯერი, ბიზნესმენი, შემოქმედი, მეცენატი და ქველმოქმედი ვოლფგანგ ფრიკე იმედის გმირებში. Balanchi Vaatze schrieb eine extra Musik für das letzte Stück von Ibsen. Mahsus Balanchi Vaatze zerta musika sagangebo chveni spektaklistvis. Premiera unda khkonoda 99 წლის 15 აპრილს. Vizebi წინას არ ქონდა, სად რა თქმა უნდა მოსკოვიდან უნდა ჩამოსულიყავით. Სხვა გზა არ იყო. Es gibt Menschen, sie werden für euch die Grenze aufmachen. Უსაფშევიწყო 9 აპრილს მომხდარი საშინელების შესახებ. Ატყდა რეკვა, დახმარება და მედიკამენტები იყო საჭირო, თუმცა დაისვა კითხვა, თვითმფრინავით ვინ გაგვატანდა ამდენ წამალს და ჰუმანიტარულ ტვირთს. Მივხვდით, რომ ამ მიმართულებით საბჭოთა საზღვარი ჩვენთვის გადაულახავი იყო. Ამიტომ გადავწყვიტეთ სხვა გზების ძიება. Სხვა გზა კი იყო თურქეთი. Დაახლოებით 10 დატვირთული დიდი მანქანით მივადეკი თურქეთ-საქართველოს საზღვარს. Ბევრი დაგვცინოდა. Ალბათ მთელი დღე დაგჭირდა იმისთვის, რომ თურქი მებაჟეები დაგვერწმუნებინა საზღვარზე გავეტარებინეთ, რადგან ჩვენი ქართული მეგობრები გველოდებოდნენ. Ბოლოს გაგუსნეს საზღვარი და გვითხრეს, თქვენი უბედურება თქვენთვის ჰქონდეთო. Საოცარი განცდა იყო, გადავედით საზღვარზე. Თავი კი ის იყო, რომ მანქანებში თეატრის კოსტუმებსა და რეკვიზიტებში ჰქონდა დამალული მედიკამენტები. დღესაც ვერ ვიჯერებ, რომ მაშინეს შევძელით და საზღვარი გადმოვლახეთ. ვოლფგანგ ფრიკესთან მე დიდი ხნის მეგობრობა უნდა და 9 აპრილის შემდეგ ვოლფგანგ რუკე ჩამოვიდა თბილისში მთელი ჯგუფით. თქვენ გავსვოთ ალბათ, რომ აქ იყო უამრავი მოწამლულები და მან ჩამოიტანა უამრავი მედიკამენტები და იმის და მიუხედავად აქ რაღაცა წინააღმდეგობა იყო, უმკურნალა უამრავ ადამიანებს. გარდა ამისა, მან წაიყვანა ეს მოწამლულები გერმანიაში და უმკურნალა მათ. Მაშინ აქ უკვე ბევრი საერთაშორისო ორგანიზაცია მუშაობდა ადგილზე. ბევრი მედიკამენტი ჩვენ ჩამოვიტანეთ. ერთი ხერხიც ვიცოდი, რომელიც პირველი მსოფლიო ომის დროინდელმა ექიმმა გამანდო. მედიკამენტი მომწამლავი გაზის წინააღმდეგ. ეს იყო ჰომეოპათიური მიქსტურა, რაც ასევე თან მქონდა. როცა დავინახეთ, რომ გაზით მოწამლულეს არაფერი შველოდათ და ძალიან აგრესიულები და გონებადაბინდულები იყვნენ, მაშინ გადავწყვიტეთ ეს ჰომეოპათიური წამალი გამოგვეყენებინა. თუმცა ძალიან გვეშინოდა. ასეთი რამ აკრძალული იყო. როდესაც ინექცია შე უყვანეთ მოწამლულებს, უცებ გაიხსნათ გონება. სადვარტო კითხულობდნენ, წამოდგნენ, მოკიდეს ხელი ჩანდეს და სახლებში წავიდნენ. ამ პრეპარატის შესახებ ცნობა, რა თქმა უნდა, მალე გავრცელდა. დაახლოებით 500-მდე ადამიანს უმკურნალეთ ასე. დახმარება სჭირდებოდათ არა მხოლოდ ქართველებს, არამედ რუს სამხედროებსაც და მათაც უწილადეთ. შემდეგ დაშავებულთა ნაწილი, ვინც ძალიან მძიმე იყო, სპეციალური რეისებით გადავიყვანეთ გერმანიაში, კერძოდ ზაარლანდის საავადმყოფოში სამკურნალოდ. Und die sind dann behandelt worden im Saarland in den Krankenhäusern. Ja.
Tbilisi შევხვდი Georgi Balanchivadze-ს და გადაწყვიტე დაგვეარსებინა პირველი კერძო კამერული ორკესტრი საბჭოთა კავშირში. Ეს იყო 1998 წელი. Მალე დაიწყეთ ახალგაზრდა მუსიკოსების ჩაყვანა ფრანკფურტში. Პირველად იქაური მერიის თავზე აფრიალდა საბჭოთა დროშა. Man tu ragaz idee da ina ca da ita ca dam tamre bolie da mistuies mem gune sa tatce bolie idee tchra aprili da nu cole bolie ares treni cu ecana sa cartelo sa da scasu amreau imegupari da cam curtele bolie cu amreau proiecte ca dar ce ne licaus are tia da mi ani folf cam tam ma capsi da teus metli ani tanam shomloba da megubroba tidi megubroba uitrozi is ce pisari tanam oasi da talen axlo megubari Dar iată care s-a arătat cum da are ordinalul pirovneba. Ii s-a arătat cei mici manageri, da meores mici, talenți creativi, talenți nicieri, adamiani, romnistii s-a arătat să gomș bariere pe. Atit cos germanele a dat cei pro se tici esrigiuna conde sau biurocratii s-a admitate viste ma vom când care s-a absolut la tăpiris piro. Tăuii se burat boge murite pe tăris, dar n-am dule cu emocme de baras nișnăvst, orată. Miscan gaviga, miscan miscaule, este Melchior's Grunci, este compania Melchior's Grundi, are samtaro organizația romel cei sauli s-au gătat, s-a sisot clo, pirobeb, sadamian este saceros, ic cultura, salient amcoani, dar nu șnolovani, anu art terapia, romel s-a tatalo și udga, s-a se iară ciule pe Reinhard Kauli, Dar tliana ta este mati, damu kide bule, ba adamia ne bisat mi, da, helum ne bisat mi, ce-am pisat, este alin sa intereso. Volgam tanici, drama ca și rex, teli ce mi șegne bule, schovre bis, mișne lovani, etape, da, ca și rebuli, armușta, volgam tanici, trato, ce este ti Natalia Zdavadeva. Natalia Zdavadeva, da, am zime, perioada ce roce, omiro. Omamde, ce-n David, cred, megobroba. Ai saiden mohto, ce-n da megobroba, ai saiden mohto, gogi dolidze stanertat, ce-n aumuștit Frankfurtci, mastar. Me mohto sruliat gasa o țardă, da, ce-n tu zale nu snaur situația și aumuștit, nu vreau. Me gona romil divar germaniz, ferge și mașini, se iese cu șeudlebele, se gasua, da, este de Frankfurtci. Mă gândeam că ar să atras calac și de aici, concerte, o să atras alt ce hodra unde e jos. August e sopel și are august bacuriane, da, hlui, iseti sopel e de februarie, cotegebi. August e rău, este aris, unicul lui Andamian, e într-o uglida, mohuceps, uglida, zime dava de bul, psichiur, Andamianeps. Ragața, vei probleme bine, adamianeps, adamiani uvlida. I care se bobda teatri mati, რომელიც ჩემთვის პირველად იყო, ნუ ძალიან უცნაური სიტუაციის ჩავარდი, ქველმოქმედება რა იყო, არ ვიცოდი. Და ეს არის ნამდვილი დიდი ქველმოქმედი, ადამიანი, რომელმაც იქ სასწაულები გააკეთა, ავადმყოფი ადამიანებისგან შექმნა, რა ვიცი, თეატრი და იბსენი დადგეს და არ ვიცი, ნუ საოცრებები იყო. Ja, ich habe Deutschland eigentlich das erste Krankenhaus. Mein Professor Psychotherapeut war der germanische Davapuzne, sasitse slopirobebis shemsavleli arasamtaro. Ეს ცენტრი ცხოვრებას უმარტივებს ომ გამოვლილი თაობის ახალგაზრდა წარმომადგენლებს, ვისაც აწუხებს მაგალითად ფსიქიური პრობლემები, ნარკოდამოკიდებულება, ან ისეთებს, ვისაც უბრალოდ სოციუმთან ინტეგრაცია არ შეუძლია. Ადრე ეს იყო ბოდენზეეზე, ახლა კი ფრანკფურტთან ახლოს მთელი სოფელია მელხიორს გრუნდი, თავისი მიწათმოქმედებით, სახლების აშენებით, თეატრით, ანუ იქ ვინც ცხოვრობს, თავად არის აქტიურად ჩართული ყველაფერში, შენობებსაც კი თავად აშენებენ. Ამ ცენტრში მივიწვია არაერთი ქართველი ხელოვანი, ვინც ამ ადამიანებს ეხმარებოდა სიმღერაში, მუსიკაში ცირებაში, სპექტაკლის დადგმაში და ბევრ სხვა რამეში. Იდეა იმაში მდგომარეობს, რომ გარდა ერთმანეთის ჰუმანიტარული დახმარებისა, საჭიროა არტ-თერაპია. Მინდა დამეჩვენებინა, რამხელა როლს ასრულებს ხელოვნება ავადმყოფი ადამიანის ცხოვრებაში. Ჩვენ, ყველანი ადამიანები ერთმანეთს ერთად შეგვიძლია იმით უნდა დავთვალოთ.
მე ყოფილვარი მეხიურ რუში და უყურებდი რომ ის ეხმარება ნარკომანებს, შიზოფრენიკებს, დეპრესიაში აღმოჩნდა ადამიანები და სხვა ავადმყოფებს. Da, ici trare. Ne roșem chede. Ei măsci utchari organsto. Vinari șerecii legeni tușcien care de gasar pe ei. Întoro. Îmi denat carga thamasul ne sinero. Ici ni marta zan cargi psachiu pe bieri. Carigi. Da, cei na gasne erat. Iga sambosu e sarari ici piasa de arar. Da, cei ne eri sare. Da, scota suris. Ne cam conda pidne bi. Ai chavitani șerecii levi. Da, ic patara calaxi a cei ne. Avant copus. Da, Dan moițoana, fapt că stași dau creștă, mai este cu urtetura conexiunea. Ja, Elda Schengelaia kam gerne in dieses Dorf, setzte sich in unser Café. Ertrau Zentris Café Schicht, ure bachal sirgliu da, roza gitxez, rato mokzon za kopna u pasuha, ak am de halshi verga ige, vinaris tșerekili da vinara, matxoris mezzo. Es aris eldarizi umori da zustat, es tavi supali xedua da tavi supali xelone ba aris iz, ramaz dagua kapsira araet kartuol xelonaz. Matxoris iqo irakli txargu janitz, txuen tan tavi si megobari musikos ebe txamo jubana, masin txauzeret misi pirueli sidiz, zalien gargat maxzendeba, eksperimentev zatareb da su. One such community is found in the small city of Omi. Mahsus Kaukasiaši ძლიერი მიწისძვრა მოხდა, ეს იყო პრეზიდენტ გამსახურდიას დროს, რაჭაში. Ისევ დაგვირეკეს საქართველოდან, მე მაშინ დაარსებული მქონდა კავკასიის ბუნების დასაცავი ორგანიზაცია ევროპაში. სიგუამ დახმარება მთხოვა, რადგან მთებში კარგად ვერ ყვეოდი და რაჭის მოსახლეობა უნდა გადაგვერჩინა. ჩამოფრინდი დიდი ჰუმანიტარული მისიით. ჩარტერული თვითფრინავი სავსე იყო ჰუმანიტარული ტვირთით, საავადმყოფოებისთვის. ასევე მოკონდა ბავშვთა საკვები. რაჭის სოფლებს ჩვენ შემდეგ წლებში წვედექით მხარში. Și იყო იქაურობა, თუმცა ყველაზე საინტერესო ჩემთვის ის იყო, რომ მთიან რეგიონში ებრაული მოსახლეობა ცხოვრობდა და სინაგოგაც იდგა. რაჭველებმა სინაგოგის და ქრისტიანული ეკლესიის რესტავრაცია ერთდროულად გადაწყვიტეს. ეს ჩემთვის დიდი აღმოჩენა იყო. სინაგოგას მაშინ 1995-96 წლებში 100 წელი უსრულდებოდა. მოსახლეობაში გაჩნდა სურვილი ერთობლივი დღესასწაული მოეწყოთ ამასთან დაკავშირებით. ქართველების და ებრაელების 26 საუკუნოვანი თანაცხოვრებაც ხომ აღსანიშნავი იყო. ამიტომ ორგანიზება გაუწიეთ ამ ზეიმს. Ჩავდეთ ნიუ-იორკის და სხვა საერთაშორისო მასშტაბის ებრაული დიასპორები და გავმართეთ ეს დღესასწაული. ეს იყო სახალხო ზეიმი. შევარდნაძის დრო იყო მაშინ უკვე და ისიც აპირებდა ჩამოსვლას. მოხდეთ ონის ცენტრი, კოსტუმირებული წარმოდგენა იყო, უამრავ უცხოელ სტუმარს ველოდებოდი. Თუმცა ამ დღეს ისეთი უამინდობა იყო, რომ მხოლოდ შევარდნაძე მოახერხა თბილისიდან თავის ვერფრენით იქ ჩამოსვლა და მასთან ერთად ელდარ შენგელაია. სხვა სტუმრებმა ვერა. რაჭველებმა მაინც გაიხარეს. ჩვენი ზეიმი კი სამი დღით გადაიდო, თუმცა მომავალშიც გაგრძელდა ამ დღესასწაულის ტრადიცია. ონის ზეიმის ამსახველი დოკუმენტური კადრებიც არსებობს. ამერიკელმა რეჟისორმა საერო ტერმა ფილმი გადაიღო, მას ელდარ შენგელაია ეხმარებოდა. ვოლგანგი არის მეცენატი, ერთგვარად, იმიტომ რომ ის ეხმარება ადამიანებს და მეორე მხრივ ის არის არაჩვეულოდ კეთილი ადამიანი. და ნუ ჩვენ არაერთხელ შეხვედრივა და მე ვნატრობ, რომ კიდე ერთხელ მას შევხვდე და მიმოგვევა და ერთად გავაკეთოთ, თუ რამის შემდე ვარ მე პირადად. Ich kannte die kommunistische Regierung. Mir kargat wisnobi kommunistur khelisobleba 9 aprilis gamo. Im periodchi ak chamosos khalkhis dakhmorebis garda kidev ertis suruli gamishda. Ulamazesi Kavkasiis buneba dametso. Evropashi ert-ert qolaze did garemozdatvis organizatsia shevtavaze chemidia. Daviqet kides mushaoba am martuli. Mashin gamsakhurdia akhali mosuli. Me mas shevtida bilaparake did samomovlo perspektivebze. Ert-erti iqo Ushgulshi, Evropis qolaze magal sopelshi dghesastavulis moqoba da msopliyo liderebis dapatisheba. Es laparake ნიდერლანდებში შედგა პრინცესი უბილეზე. ერთი წელი გამზადებდით, გარემოს დაცვა და სახალხო ზეიმი ერთ კონტექსში უნდა მოგვექცი. თუმცა 2-3 კვირით ადრე დაიწყო სამოქალაქო ომი და ყველაფერი ჩაიშალა. გამსახურდიასთან ერთად მიმუშავია და მას როგორც პირველ პრეზიდენტს ნამდვილად ჰქონდა დიდი სურვილი, რომ საქართველოს იშვიათი ბუნება განსაკუთრებულად ყოფილიყო დაცული. Also ich konnte mit Gamsachudia direkt Deutsch sprechen. Das war natürlich ein großer Vorteil. Was bedeutet germanulat ველაპარაკებოდი? Das ბევრშნიშნავდა ჩემთვის. ბოლოს ნახე, მივხვდი რომ ჯამთელობა არ უწყობდა ხელს და ვთხოვე ოპოზიციის დაშეშვინების შემდეგ
წელს შემდგომ გერმანიაში ჩამოსულიყო სამკურნალოდ, თუმცა მალე პირველი ტანკები გამოშთა და ამან გადაწყვიტა მისი ბედი. ასეთი იყო სინამდვილე. მე ალბათ ერთ-ერთი ბოლო ევროპელი ვარ, ვინც ის პრეზიდენტობის ბოლო მომენტში ნახა. Putin შემდეგ შევარდნაძეს მოსკოვში შევხვდი. Მაშინ მიდიოდა დისკუსიები, უნდა ჩამოსულიყო თუ არა ის ქვეყნის მეთაურად. მე მას გარემოს დაცვის საკითხებზე ველაპარაკებოდი. ამაში მხარს მიჭერდა მსოფლიო ბანკი, WWF-ი. Დიდი დისკუსია ჰქონდა, მან ქვეყნის პრეზიდენტობა გადაწყვიტა. მსოფლიო ბანკმა მაშინ 100 მილიონი დოლარი გამოყო საქართველოში გარემოს დაცვის მიმართულებით. შევარდნაძემ ამ სფეროში რაღაცეები შეცვალა, მათ შორის კანონები. განხორციელდა არაერთი პროექტი და გავაგრძელე თანამშრომლობა ძალიან აქტიურად. მე მას ვიცნობდი როგორც ძალიან ღია და საქმიან ადამიანს. საქართველოს ამ პრეზიდენტს ვიცნობდი, სამივესთან თანამშრომლობდი, თუმცა ყველაზე დიდი პროექტი ახლა უნდა შევთავაზო ახალ ხელისუფლებას. უკვე წლებია ვმუშაობ ფოთის სპორტზე, იმაზე რომ ვიპოვოთ ეკოლოგიური გამოსავალი ახალი პროექტი. საჭიროა ქალაქი დავიცვა წყლისგან. ამ თემაზე სააკაშვილს და ჟვანიასაც ველაპარაკებოდი. უფრო ზურას, რადგან მას ძალიან კარგად ესმოდა გარემოს დაცვის პრობლემები. სამწუხაროდ ის დაიღუპა. მაშინ მე საქართველოში ჩემი აქტიურობა შევაჩერე, თუმცა არ გავჩერებულა საერთაშორისო დონეზე. ამ თემებზე მუშაობას ვაგრძელებდი. ევროპულ ინსტიტუტებთან ერთად დავსმუნდით ყველანი, რომ ახალი ფოთის სპორტის პროექტი გამოსავალია ეკოლოგიური და ეკონომიკური თვალსაზრისითაც, მოსახლეობის დემოკრატიული განვითარებისთვის და იმისთვის, რომ გრძელვადიან პერსპექტივაში განვითარდეს ეს რეგიონი. თუმცა აქამდე ეს ვერ მოხერხდა და ახლა ისევ ვაგრძელებ. შევხვდი ახალი მთავრობის წარმომადგენლებსაც და ვნახოთ, იმედია ჩანაფიქრს ახლა მაინც განვახორციელებ. გვინდა ფოთის სპორტის თემა ფრანკფურტის ეკონომიკურ კონფერენციას დავუკავშიროთ. ამ პროექტში უნდა ჩაერთოს რაც შეიძლება მეტი ქართველი თუ გერმანელი მინისტრი, ასევე ქართველი ხელოვანები. ფრანკფურტისგან თანხმობა არის, ახლა ჯერი საქართველოს დავადაზეა. Es fehlt jetzt die endgültige Entscheidung der georgischen Regierung. პროექტი რაც გავაკეთეთ ბარლახის კარგი დროება იყო ძალიან საინტერესო მასზე მუშაობა მონაწილეობდა ამ პროექტში რამდენიმე ქვეყანა საქართველოსთან ბოსნია, კოსოვო, ბრიტანეთი მონაწილეობდა, გერმანია, ავსტრია და რამდენიმე ენაზე მიმდინარეობდა ეს სპექტაკლები და ძალიან საინტერესო იყო მნიშვნელოვანი სათქმელი სწორედ ეს აბსოლუტური დაზღვევის კლუბი რომელიც იყო ამ პიესაში და სპექტაკლში წარმოდგენილი სადაც დაზღვეული არის არამხოლოდ ჯანმრთელობა, არამედ დაზღვეულია სიყვარული და ბედნიერება. სათქმელიც ეს იყო, რომ როდესაც საზოგადოება არის ყალბი, აქ უკვე ბავშვები არიბადებიან. აი ერთი ნამიყო ამ სპექტაკლში, რომ ბავშვები აჩდებოდნენ. ჩვენ ვიყავით ჩართულები სცენარის ადაპტირების პროცესში და გარდა ამისა შემდეგ მუსიკალურ მხარეს და მთლიან აი პროდიუსინგში ვიყავით ჩართულები. სოლისტები ნატო მეტონიძე იყო რამდენიმე წლის მანძილზე, სხვადასხვა ქვეყანა მოვიარეთ მასთან ერთად. შეეხება ჩემ კავშირს ორგანთან, ეს არის შემოქმედებითი კავშირი. თავდაპირველად ასეთი იყო, მე წავედი იმისთვის, რომ გამეფორმებინა სპექტაკლი მუსიკალურად. არც ვიცოდით საერთოდ ამ სპექტაკლის არც შინაარსის და არც ფორმის შესახებ, უბრალოდ ვიცოდით, რომ სპექტაკლი უნდა გამეფორმებინა და საკმარისი გახდა ჩვენთვის იმის გაგება, რომ ეს ადამიანი ასეთი საოცარი საქმების ორგანიზატორია, საოცარი ქველმოქმედია. მაშინ გავიგე, რომ საქართველოსთან მას ასეთი ქველმოქმედება და ძალიან საინტერესო საქმეები აკავშირებს ის, რომ 9 აპრილს ის თურმე ძალიან დაეხმარა დაზარალებულებს და კიდევ ძალიან ბევრი საქველმოქმედო საქმიანობები აქვს ჩატარებული ამ ქვეყანაში და ისე ჩემთვის ვიფიქრე, რომ ოდესაც ეს ყველაფერი გავიდე, ვიფიქრე, რომ კარგი იქნებოდა საქართველოსში ქველმოქმედების ხარისხი ასეთი იყოს, როგორიც ამ ადამიანს შეუძლია. ამ პროექტში სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული ადამიანები იღებდნენ მონაწილეობას, მაგრამ არ ვიცი ეს მე მომეჩვენა თუ რა იყო. ყოველ შემთხვევაში გრძნობდი რაღაც განსაკუთრებულ დამოკიდებულებას ქართველების მიმართ. არ ვიცი ის, რომ მას ასეთი საქმიანობები აკავშირებს, ასეთი ისტორიები აკავშირებს ამ ქვეყანასთან, მაგრამ რაღაც მგონია, რომ არ მომეჩვენა რაღაც აქვს განსაკუთრებული დამოკიდებულება ამ ქვეყნის და ადამიანების მიმართ.
absolutul fantasticul proiect este ca ocazia să arți stresi, mai trebuie să dai sătul și rost sămți n-a dat de bitmoviden, arți negunatul este seriosul de normaluri adamiene bine, nimdenat dau jerebeli, o ganforciele ba colofelisa, răzbarcunda capitolul, răci co răci din ce am oani de gundis, genvali din ce am oani de studente bici, samas sahio bande spectacole ce voda Carvaslași, Vitarde Boda, Tbilisi, Skuchevši, Botanicul Barșes, Rulde Boda, Uzar Mazar Senaza, special de la Șadelul Amfiteatru Sim. Da, proiectul meu e Cedgar. Cedgar are mai cu imit, pentru că s-a niște noi colectivi, Paunda, da, Martla, Jadosnuri, producții și cum așa e zlot. Escoga Petebuli, Mozart Magorobel Tarusul, Mozart Magorobel Tarusul, Teatris Bazazel. Ședga imitobro, facturat nebismieri ideea, romelici Cuenga, micite, da, nebismieri fantazia. Ucebrajel Bașic, Ceoda Holme, indenat Vipsul Gorbuchev, da, nu hvala nair problema s Voldanu. Sota Hanșim, Juhditro, SRT 10 fantasticul Iadavienia. Mas aramarco se uzelia și a pasos da, da, pasos sa interesul și mă ideea. Arame tuton are generatori. Si martle mitrat bel cartoză pro cartola ta, bifav organ, si mitrat mă is n-am dulat ministru, es is adgilia, mistuis, is cmindata cminda adgilia, romozunda smanunda, izrunos, mas zalianu parts, a cartolo, mas zalianu parts, cartolebi, dar tulisro es absoluturat misi sacre. Visi bebi uprovadar, de pșueni tu germanii, sa ibe magalitat, verți ca orice, de picropro, pșueni uprovadar. O blindness of the great, they walk like eternals. They walk like Georgia oder am Kaukasus. საქართველოს სინამდვილეს და სულიერ თვისებებს და საერთოდ კავკასიას ალბათ ყველაზე კარგად გამოხატავს ბერტოლტ ბრეხტის კავკასიური ცარცისრე და გუშას კითხვა სიყვარული თუ სამართლიანობა. აქ თბილისში თავს იყრის სხვადასხვა რელიგიის მიმდევარი ადამიანი და სწორედ აქ უნდა გვეთამაშა ონის შემდეგ. სპექტაკლი იყო მოძრავი ძველ თბილისსა და ბოტანიკურ ბაღში. მთელი ქალაქი მონაწილეობდა, თვითონ მოსახლეობა და ალბათ ბრეხტის სურვილიც ეს იყო, რომ ეს სპექტაკლი კავკასიური აქ რეალური ცხოვრებისეული ამბების ფონზე გათამაშებულიყო. La regizoristui salvat sau ați nevoit nebuda în spectacle de mușaoba. Zalian beori cartului helovani ceartă mușaobași. Sturulați vihmare boda, cu ce și halchi de politico se vi ceartă în procesi. Helon nebist n-am dulizeimi. Vișico, abașvili. Cartul este susținut modam și în acțiune nesolitui seba, micobroba de stomart mă barăba. Căci rui bizdros, mici istruis dros, mzime politicului vitare bizdros, ovolti suhe davdirom, cartul este vitav și gaue boli halchedam, mzime drosac, odisac vehmare bodi isini, tavat stilobden mușaobas. Vegimat bhar sucerti, soret esaris, internaționalului taram șomdobi sapuzveli. Zalien beori guliani adamiani gavicani de davo megobrdi. Megobroba cum am cuernat olaze zirpasirama, rodisac avat, rodisac ubedureba dage marteba, rodisac pulisa erto targaps. Lucma puri că n-trebuie. Mașină cu debi vinari și n-am duile mecobari. Aseve gama u copii masrom, sa cartoloșii meu nahe ebraelebi, musulmanebi da cristianebi, cartolebi rogor tanat schorobe nertat. Ac ola religia mi sahebia, ola eroneba, magam tiam soplepșitski, deschom arachiule brivie. Beori regioni trezom mizvarzea, maltul hlarte bismagram, șen schwa cartuli sam arat guinehaus. Es probleme bigi ca sobrieva scovatus da, colganaus, șen unda gava gzelot mușaobarom, helonuri sa zglobi gacres, rom omebi agaraz drosi ozda ola peri unde mucnesc adamienebisvis da ara, adamienebis sa ținea altecot. Soplius beurat gilas memușavia, Aprikași, Kosovoși, da sa da ara magram. Israț cartulep și mnache schoagan versat. Uca o zdahutit zelia arcan sa cutrebuli megobrebi șevițini. Visa stval da hoțul eventovi. Arat zalia nișuiatoba am soplioși. Olat zilit adat pulian schoara mea interesem. Cartulep zi gisure prom, es și negani girebule bebi rat zgap, kide u prometat gana vitare da șei nearciunet, rat șei zleba zalia în zinelia. Asebe minda ceams megobreb, olas madloba utra, vizgareșeți verdave hmare bodit am denunțe o adamia. Asebe madlieri van teli sakartvelos mosakhleobis. Da gehört das größte Dankeschön an die Bevölkerung Georgiens.